მოგესალმებით YouTube-ს, დღეს მინდა განვიხილო iPhone-ი და რატომ მომწონს ასე ძალიან რამოდენიმე მიზეზს გეტყვით. მოდი ცოტა რო გამიადვილდეს, რაც მე მაქვს იმას ავირჩევ. 16 Pro. აა 15-ია ეს. პირველ რიგში დიზაინი ჩემთვის არის იდეალური. შევხედოთ დიზაინს. მეორე მიზეზი 5G ძალიან სწრაფია და კარგად მუშაობს, იდეალურად მუშაობს. ეკრანის ტიპი OLED-ი, 120 მეგაჰერცზე, 2000 ნიტი, იძლევა იდეალურ და სუფთა და კარგ გამოსახულებას. პროცესორი და ოპერატიული უსწრაფესი. კამერა ჩემთვის ძალიან იდეალურია, ვიდეო გადაღება გინდა თუ ფოტო გადაღება. Wi-Fi ძალიან სწრაფი. ნუ ბატარეას რაც შეეხება ნორმალურია ეხლა ძლიერი არ არის, მაგრამ მირჩევნია აი ეს ტელეფონი. ძალიან ცოტა ხანი მემსახუროს და აი სისწრაფე და ყველანაირი კომფორტი.